მოგესალმებით პატივცემულმა ყურებლებო. Დღეს ჩვენ აქ შევიკრიბეთ რათა განვიხილოთ მეცნიერთა კონგრესის მიერ წამოყენებული იდეა ეროვნული თანხმობის პარლამენტისა. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობენ სოციალ-დემოკრატიული პარტიის ლიდერი ბატონი ავთანდილ ველთაური, პარტია მამულის თავმჯდომარე ბატონი თეიმურაზ ბობოხიძე, მეცნიერთა კონგრესის წარმომადგენელი გახლავთ ბატონ თეიმურაზ შაშიაშვილი, მას მეგონი წარდგენა არც ჭირდება, და მე თქვენი მონამორჩილი ირაკლი მაჭავარიანი, დღევანდელი გადაცემის წამყვანი. ჩვენი განხილვის თემა, როგორც უკვე მოგახსენეთ, არის სწორედ ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა. ორ სიტყვას ვიტყვი, საიდან გაჩნდა ეს იდეა და რატომ ეროვნული თანხმობის. მოგახსენებათ, რომ ჩვენი ქვეყანა დღესდღეობით არის ძალიან ძიმე პოლიტიკური კრიზისის მდგომარეობაში და ამ კრიზისის მთავარი გამომწვევი მიზეზი, ჩემი აზრით, ყოველ შემთხვევაში არის ის, რომ გარკვეული დროიდან, არ მინდა ახლა დავაზუსტოთ თარიღები, თუმცა სურვილის შემთხვევაში ეგეც შესაძლებელია, გარკვეული ადამიანების მეცადინეობით ამ ქვეყანაში დაინერგა, ასე ვთქვათ, ქართულ პოლიტიკურ დისკურსში, თუ შეიძლება ასე ითქვას, პოლიტიკურ ურთიერთობებში დაინერგა სიძულვილის ენა, დაინერგა კინკლაობა, ერთმანეთთან ქიშპი და ქართული პოლიტიკა ბოლო, რა ვიცი, ერთი 20 წლის განმავლობაში გადაიქცა რაღაც პიროვნებების და პიროვნებათა ჯგუფების ერთმანეთთან ანგარიშსწორების და ერთმანეთთან საქმის გარჩევის ასპარეზად. ხო, ეს შორს არის, ასე ვთქვათ, პოლიტიკის, როგორც ადამიანის პროფესიის არსისგან, იმიტომ რომ პოლიტიკა არის ქვეყნის მართვა და უნდა ემყარებოდეს ქვეყნის და ხალხის ინტერესებს, და ეს გარკვეული პირების და პირთა ჯგუფების ერთმანეთთან კინკლაობა, ეს არ არის პოლიტიკა რეალურად. ამ ასე ვთქვათ, კრიზისის დაძლევის გზად იქნა სწორედ შემოთავაზებული ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა. ანუ ისეთი პარლამენტისა, სადაც ადამიანები იქნებიან შეკრებილი არა რაღაცა მერკანტილური თუ კარიერისტული მოსაზრებებით, არამედ იმისთვის, რომ აი ეს ქვეყანა, ასე ვთქვათ, დაამსგავსონ ქვეყანას და იყოს თანხმობა, იყოს ქვეყნის ინტერესიდან გამომდინარე საქმიანობა და აი ეს კრიზისი და ეს კინკლაობა, რაზეც ვისაუბრეთ, იქნეს დაძლეული. ბატონო თემო, თქვენ კითხავთ პირველად, რომ ბრძანოთ უფრო დეტალურად, რას წარმოადგენს ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა და რატომ უნდა დაუჭიროს, რატომ უნდა, ცუდი სიტყვა, რატომ მიგვაჩნია, რომ კარგი იქნება, თუ ხალხი მხარს დაუჭერს ამ იდეას. კარგი, დიდი მადლობა. Ну, თქვენ დასაწყისშივე აღნიშნეთ, მთავარი საყრდენი ეგ არის, რომ დღეს რეალურად პოლიტიკური დაპირისპირება ქვეყანაში აბოგიას აღწევს. პოლიტიკური დაპირისპირების და იმის გამო, რომ მთავარზე არა ვართ ორიენტირებული, მივიღეთ შედეგი ქვეყანაში, რომ ეკონომიკა არ გვაქვს, განახლება დაგვიმსხვრეთ თავზე, კულტურა ხელოვნება სრულიად სხვა მიმართულებით წავიდა და რაღაც ისინი ცალკეული ეპიზოდური სპორტში წარმატებები აღნიშნავს ძალიან დიდ მასშტაბში სპორტში. მე არ ვიცი, სადა გვაქვს რამე წარმატებული მდგომარეობა, მაგრამ მოდით შევეხოთ რამდენიმე ციფს, რა შედეგში წარმოვჩდით ჩვენ 30-35 წლის თავზე და მოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ. რეალურად საქართველოს გასულ წელს ყველაზე ნაკლები ბავშვი დაიბადა საქართველოში, 40,000 ბავშვი, როდესაც 100,000 ბავშვი იბადებოდა, 2015 წელშიც კი 60,000 ბავშვი დაიბადა, და ნახეთ თქვენ აგერ ამ 7-8 წლის განმავლობაში რამდენი ჩემცირდა, 60,000-დან 40,000-ზე დავედით. რომ ბატონო ირაკლი, მე თქვენ რომ დაგიდოთ მაგიდაზე, ეროვნული შემადგენლობა როგორია იმ 40,000 დაბადებულის, შეიძლება ცუდად გახდე. ეს ერთი მნიშვნელოვანია, ძალიან სერიოზული სოფლები, ძალიან სერიოზული უბნები კვდება. გასულ წელს საქართველოში მოკვდა 15,000 მეტი ადამიანი, ვიდრე დაიბადა. გასულ წელს პირველი დაბადება, რასაც ქვია, სულ 15,000 ოჯახში დაიბადა პირველი ბავშვი, ანუ ერთ წელს გამო 2028, რამდენი იყო ადრე, 60, 70, 80, 40-ზე ნაკლები არაზუს აყოფილო. რომ გითხრათ, პირველი დაბადებული 15,000-ის ანალიზი რომ გითხრათ, ცუდად გახდებით, ანუ შედეგი გამოვიდა ძალიან მძიმე. ესე იგი, ჩვენ რეალურად, ესე იგი, ყველაზე მეტი ადამიანი გავიდა ქვეყნის გარეთ, ყველაზე მეტი ადამიანი შემოვიდა ქვეყნიდან გარეთ სხვა უცხო ტომები,
ანუ რაც დრო გადის, მით უფრო იზრდება გარეთგასულთა რაოდენობა, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო იზრდება გარეთშემოსულთა რაოდენობა, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო სწორი ხდება ევროკავშირის მიერ გაკეთებული დასკვნა, რომ მკვდომის პროცესია ქართული ერის და რომ გარკვეული წლების მანძილზე შემდგომ იქ 15-20 წელია უკვე დარჩენილი მეტი არა, ქართული ერი, რომელიც აღარ არსებობს უკვე, ასეთია გაეროს დასკვნა. ჩვენ რეალურად ცხოვრობთ დღეს ქვეყანაში, ვინ პარტია გაიმარჯვებს, ვინ პარტია დამარცხდება. ანუ რეალურად არ არის ლაპარაკი, მთავარი კონცენტრირებული არ არის მთავარზე. რატომ არის საჭირო თქვა ეროვნული თანხმობის პარლამენტი? პირველი, დაცული უნდა იყოს პიროვნების უფლება, რომ აირჩიოს და არჩეული იქნას. დაცული უნდა იქნას პარტიის უფლება, დაცული უნდა იქნას მომრჩევლის უფლება, თავისთავად ცხადია, ნუ ეს უმნიშვნელოვანესი რამეებია. Да, раз ყველაზე მთავარია ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს პოლიტიკური ძალა, რომელსაც არ ექნება გარევალდებულებები და ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ ვალდებულებები არ ექნება და ქვეყნის შიგნით არ იქნება შურისძიებით წარსე. ესე იგი, აი ნახეთ, ამის ყველაფერი ერთად უნდა მოწესრიგდეს ეს. მე ჩვენ ვერ მონახეს მეცნიერებმა სხვა მექანიზმი გარდა იმისა, რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტი თანაც კენიცით ახლა ეს, მაგრამ მოსახლეობა რომ იცოდეს, 2 წლის ვადით ირჩება თავიდან და მერე ნდობის რეფერენდუმი ტარდება. ვინ წერს პროგრამას? პროგრამას ამ გუნდისთვის წერენ მეცნიერები. როგორ ხორციელდება, როგორ ყალიბდება, მოკლედ რომ ვთქვა, ყველა პარტიის უფლება დაცულია. რას ნიშნავს ეს? ყველა პარტია ასახელებს ჯერ დაგვანახოს 300 კაცი თავისი. ვინა 300 კაცი, რომელიც მის პარტიის წევრია თავის მანდატით? ეჭვობარება რომ საქართველოში 10 პარტია შეძლებს ამას. გამოიტანოს 150 კაცი სია, ვინ მისმიაჩნია მას, როგორც ასურველი ეს იყოს პარტიის გარეთ და თავის პარტიის წევრებს კი არ ეძებოს, ეძებოს პარტიის გარეთ 150 კაციანი სია. შემდგომ ხდება ტეგ მანქანაში შეაჯამებს ამას ყველაფერს და აღმოჩნდება, რომ ძალიან ბევრი ვინმეში დავემთქვით ერთმანეთს. გასულ იმაზე თქვი და აქაც გავიმეორებ, ეს მინდა ძალიან ბევრმა დაიხსოვოს, რომ ესე იგი 50 კაცი, როცა ოცნებამ დაწერა სია 50 კაცი, აცრულ მოძრაობამდე 50 კაცი, ჩვენ 15 კაცი ერთმანეთს დავემთხვით ხალხო. ხა დავწთომილება როგორი რამ არის, სასაულია წთომილება. ყველა პარტია, ვისაც ვესაუბრები, ჩვენ აქ არის ბატონ თემური დამეთანხმება და ბატონ ავთანდილსაც ჰქონდა ალბათ ბევრთან ადრე საუბარი. ყველა ამბობს, ეს არის იდეალური, მაგრამ ჩვენ რა, ესე იგი, ყველა უყურებს იმას ჩემს პარტიაზე. აქ ლაპარა მიდგომა არის იმაზე, საქართველოსთვის აი ამ კრიზისულ და მძიმე მომენტში, როდესაც არაფერი აღარ აქვს, არც ეკონომიკა, არც განათლება, ხალხი აღარ ყავს, ქართველები აღარ იბადებიან, აღარ ბრალდებიან, წავიდა გარეთ, საშინელებაა სიტუაციაში ქვეყანაში და ამ დროს კიდე იძახით და ტრაბახობთ იმას, რომ ჩვენ წარმატებულად მუშაობთ, მითხარით ერთი რომელიმე პოლიტიკური პარტია, რომელიც იტყვის იმას, რომ ესე იგი, რომელიც არ ამბობდეს იმას, რომ მე ყველაფერი გავაკეთე საქართველოს აღმავლობისთვის. რატოა თუნდაც ეროვნული თანხმობის პარლამენტი საჭირო? ის ერთადერთს მას ექნება უფლება და იქნება მიუკერძოებელი გააკეთოს ანალიზი, მაგდა რა მოხდა 95 წლის განმავლობაში ქვეყანაში და სად იყო რაიმე პლუსი, პოზიტიური და სად იყო რა. ყველა პარტია, როცა ამას აკეთებს პარტია, ეს არის ტენდენციური. და როდესაც ამას აკეთებს, თქვათ, აი ასე შერჩეული ხალხი, რომლებსაც არავითარი სურვილი არ აქვს შემდგომში იყოს არჩეული, აქ ჩვენ მაგალითი მოიყვანეთ, აქ ხალხი დასახელდება ისეთი, რომელსაც უნდა შევეხვეწო ჩვენ, რომ მოდი პარლამენტში. ძალიან ბევრი გარბის პარლამენტისგან და უნდა, და სწორად ამბობენ მეცნიერები და ეს ბატონო რომანურო ამ გამო, ვინც პარლამენტისგან გარბის ეჭვით უნდა შევხედოთო, მაგრამ ვისაც პარლამენტში არ უნდა, აი და მაგრამ ვიცით რომ ჭირდება, იმას უნდა შევეხვეწოთო. აქ ლაპარაკი იქნება სწორედ იმ ხალხზე, რომელსაც მათაც ჩვენ შეხვეწა და გჭირდება. აი გითხარით მე, რომ ყველა ასახელებს, ყველა პარტია 150 კაციან სიას აკეთებს, მერე შეჯერდება ყველაფერი, იკეთება რაჟირება, ვინც ყველაზე მეტჯერ დასახელდა, ის თავში იქნება, ნელ-ნელა სიაში შევა მხოლოდ ის, ვინც ერთხელ მაინც ასასურველია, შეთანხმების ამძველია, ეს ორჯერ მაინც უნდა დასახელდა, ან თქვათ ერთხელ მაინც უნდა დასახელდა, ერთხელ ყველა და თავის დავა დასახელდება, მაგრამ სასურველია, რომ ორი თუ 10 პარტია ასახელებს, ის მხოლოდ ის ხალხი შევიყვანოთ, რომელიც ორჯერ მაინც დასახელდა. ანუ ერთ სემეტი ხა თუ არ დასახელდა, იმას ხარ შევიყვან. თუმცა აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ნებისმიერ შეეძლო სურვილი, რომ შეეძლო, რომ შემოვიდეს შემადგენლობაში და დაასახელოს თავისი თავი. აი ესაა სწორედ ძალიან მნიშვნელოვანი რამ აქ ამ შემადგენლობაში, თქვა პარტია მარ დაასახელეს, მაგრამ მას მიაჩნია, რომ ბევრი რამის გაკეთება შეუძლია. ეხლა ეს სია მიდის ამ მომჩელებთან. ახლა ვინმე იტყვის კი, მაგრამ ეს რაღაცა ახალი რამ ხარ მოიგონეთ? არა ბატონებო,
Archanebi sore chatarda aseti siis mikhedvit rom ertiani sia iqo da am siashi iqo qela mokalage zezdeboda erti sia da im siashi mimzats undoda mokhazavda randomi unda moikhazos amas gansazvrabs vtkat es chetakmebis sesia rogor unda iqos mi am detalebs ar vekhebi ekhla mevlaparakob mekanizmze zalyan martivia qela partiis upleba ari datsuli daasakhelos mosakhleobis upleba ari datsuli rom shemokhazos esegi საქართველოს ინტერესია დაცული იმით, რომ ეს არ იქნება 2 წლის თავზე დატარდება ნდობის რეფერენდუმი. საქართველოს ინტერესია დაცული იმაში, რომ პროგრამას ადგენენ მეცნიერები, სიაში რომ შედიხარ, უნდა იცოდე, რომ მეცნიერთა ის პროგრამაა შესაძლებელი, რომელიც მეცნიერებმა დაწერეს. მეცნიერები დაწერენ შესაძლებლის მაქსიმუმზე მუშაობის. ყველა პარტია ჩვენთან ლაპარაკობს, რაც შემიძლია ვაკეთებ. შენ რაც შეგიძლია, არ არის ჩემთვის მისაღები, ხვასია ბატონო ირაკლია რა. შენ შეიძლება შეგიძლია პარტიოსანი კაცი ხარ და შენი შესაძლებელი რაც არის იმას აკეთებ, მაგრამ შეზემეთის გაკეთება შეუძლია 100 კაცს და შენ რატო უნდა იყო თანამდებობაზე, რაც თუ 100 კაცს შეუძლია შეზემეთის გაკეთება რა. რეალურად ძალიან ბევრ რამეს წერტილი ესმება ისაც უარყოფითი იყო, რაც ვანგრემდა ჩვენ. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აქ ამ გუნჩი უკვე ვერ იქნება. შეხედეთ როგორი კარგი რამ არის, ჩვენ მაშინ წერილი რო გაუგზავნეთ ბიძინევანიშვილს და სხვას მივწერეთ, რომ ჯობი ასეთი რამ გაკეთდეს, იმით რომ ყველა პარტიას ვალდებულებები გაქვთ, როს ზოგიერთს დასავლეთში, ზოგიერთს რუსეთში, ზოგიერთს ჩრდილოეთში, ზოგს აღმოსავლეთში, ზოგს დასავლეთში, ზოგს სამხრეთში ვალდებულებები გააჩნიათ. ეს ყველაფერი დასრულდება და ამ ვალდებულებებს დაესმება წერტილი და ყველა იტყვის იმას, რომ ბატონებო, არ არის თქვათ ეხლა ისა რა ქვია ეს ჩვენ არა ვართ ხელისუფლებაში და იმ ვალდებულებებს რომელიც ამიტომ ვერ შეგისრულებთ ყველა ხო ვალდებულებებითა რომელიც დღეს პარტიები იყო დასავლეთიდან იყო თუ რუსეთიდან მოდიან ყველას ვალდებულებები აქვს ისეთი რომელიც ანტიერონულია და ანტიქართულია ის ქართული არ არის გარდა რომელიც ვალდებულება ის თავისთავად ცხადიას ქართული ვერ იქნება ჩვენ ვამბობთ იმას რომ მეცნიერები რომ წერენ ამ პროგრამას მაქსიმუმზე იქნება მუშაობა როგორც გითხართ ეხლა ვინმე იკითხავს კი რომ პარტიებმა ეს ხონდათ შეკითხვა პირველი ჩვენ პარტიებს უთხარით პარტიები კი არ კარგავენ ფუნქციას არსებობს ერთი არქი და ყოველდღიურად თუ არა კვირაში 2 საათი 2 შეხვედრა და მიდის და ამავე დროს მიდის რა ყველა პარტიას აქვს საშუალება თუ 10 პარტია ვიქნები და კვირაში 2 დღეა გამოდის რომ ჩვენ რეალურად 2 თვეში ერთხელ მოგვიწევს რაღაც ჩვენი თემატიკის შეტანა, ჩვენი თემატიკის წარდგენა, ხალხი მოისმენს რომელ პარტიას რა საკითხი აქვს, როგორ აკეთებს მოხსენებას, მე გარწმუნებ თქვენ რომ ხალხი თვალები აეხილება, აქ ის პრინციპიცაა მოყვანილი მოქმედებაში, რასაც ვაჟებშავილა ამბობდა რომ თვალები აეხილებული ხალხიო, შეხედავს რომ თურმე ოცნების და ნაციონალური მოძრაობის გარდა ხალხი ყოფილა, ვისაც ძალიან სერიოზული პროგრამები აქვს, ძალიან სერიოზული რამ აქვს და ჩვენ ამავე დროს რას ვაკეთებთ ახლა ეს ამ 2 წლის თუ 4 წელი, მაქსიმუმ 4 წელი, მინიმუმ 2 წელი, იმიტომ რომ 2 წლის თავზე ტარდება ნდობის რეფერენდუმი, თუ გაამართლა ამან, თუ არა და მერე ტარდება არჩევნები. არჩევნები უკვე იმ წესით, როგორც არის მიღებული. ესე იგი, ჩვენ აი ამ შემთხვევაში პარტიები რას აკეთებენ? პარტიები, როგორც ამერიკული მოდელი, ყველა ხო ამერიკას გაიძახის, მაგრამ ამერიკა ხო ამოდეს მიწაში და შეაძულეს ხალხს. ჩვენ ამერიკულ მოდელს და ამერიკულ პრინციპებს ვიცავთ. რა იყო ამერიკული პრინციპი? ვიდრე შევალთ პარლამენტში, მანამდე დავწეროთ კონსტიტუცია. ხო არ ვიცით, ვინ იქნებით გამარჯვებული? ასე ხო არ შეიძლება, რომ ვინც მივიდა, იმან დაწერა კონსტიტუცია და მოირგო თავის თავზე. ვინც მივიდა, მერე თავის თავზე მოირგო შესორება კონსტიტუციის. ესე ხო არ შეიძლება? საქართველოს არ ქონია დღეს ხალხის ინტერესების გამომხატველი კონსტიტუცია. საქართველოს ქონდა ყოველთვის რომელიღაც პარტიის ინტერესების დამცველი მეტნაკლები დოზით. რაც დრო მიდის, მით უფრო დოზა იზრდება. და დღეს რეალურად გვაქვს ჩვენ არნახული დოზით ოცნების ინტერესების დამცველი ვთქვათ კონსტიტუცია და არა ხალხის ინტერესების დამცველი კონსტიტუცია. ყველაფერი არის ძალიან კარგად ჩამოყალიბებული, ჩალაგებული. მე წინა გადაცემაში არ მითქვამს, იმიტომ იყო ერთმანეთთან კავშირში დააკვირდით თქვენ რომ აი როგორი იყო ერთმანეთთან კავშირში ესე იგი ეროვნულ ნუ ამ შემთხვევაში ლაპარაკია ვთქვათ ეროვნული თანხმობის პარლამენტი, პროფესიონალთა პარლამენტი, პიროვნებათა პარლამენტი. ყველა სახელწოდება მიდის ამ იმაზე, პროფესიონალური პარლამენტი აღარ არიან რეალურად. მეორე, ეს არის პროგრამა, ხალხი ქირაობს ხელისუფლებას, ჩვენ ქირაობთ ამ ხალხს. პროგრამა როგორია? პროგრამას წერს მეცნიერები, წერენ მეცნიერები, რომლებიც პარტიული ინტერესით კი არ წერენ, ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე წერენ პროგრამას და ხალხს ეუბნებიან, ვინ მომიდიხარ პარლამენტში, იცოდე რომ ეს არის შესაძლებელი. და კიდევ ერთი,
სახელმწიფო კაცების აკრებულო, ანუ კრება იმ ადამიანებისა, რომლებიც კაცურად იცხოვრებს 75-80 წლისანი არიან, არც პრეზიდენტობა უნდა, არც პარლამენტისეულობა, არც პარლამენტარობა არაფერი, მაგრამ მათ ადამიანურად და კარგად იცხოვრეს და მათისათვის გამოცდილება არის ძალიან ბევრი ქვეყნის არის. Da ja aseti adamlarınsaç unda kondes eşyalarla kuyruş yetkili sini ikidamdan eronumlu kaydı. Şalat sakit kaps milyonluk gankilma tundas para baba imat çekonde çi. Ela peni gatsoçkuda. Parti eli gatsoçkuda. Ela marto iskiyar eronlu bitik parlamentçiyar. Gatsoçkuda bana partiye. Adamlarıns miyetsa motivasiye. Romas gatsat tuyer. Kanaşida dresekla. Çıdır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 d
შეტანი ხელისუფლებაში ვერ მოხდები. Da romeli me partija je romi kuda hutao ušu veri me vagi da davi tamo neće ne brzat zarmija kare ben hutao uši grijaluri je zemdu gomare uba ho ho da amito čela per ama sertili esme ba da kada čo radin da et helma iz gada u dugat esna biđi tuara eklo vin me hiti tkavs ari tuara realurat čela ze kargija rom am princips da je tanko skvele ama še ara peri cudu jara re odsne ba ha ga vojtane še nisije da cuda ga akete isetiro რაჭიელობა ხალხისგან მოსაწონი იყოს სხვა პარტიებისგანაც ბევრი გამიდეს შენგან სიაში მოხდეს ესეთი და მერე მეორე შენ ხსიას დაუჭიროს ხალხმა ბევრმა ხარი შენ ხარ ნაციონალური მოძრაობა რა ხელი პრობლემა გააქვს ამი გამოიტანე კანონის შესწორება არ ჭირდება არაფერი გამოიტანე შენი სია ვინც გინდა გამოიტანე ხალხმა დაინახო ჯერ ვინ ვის შეიყვანს ამ შემადგენლობაში ნებისმიერი პარტია აგერ აი თქვა სამი პარტია აქვს ჩვენ წარმოდგენილი ოთხი არა ჩვენ ჩვენ სიას წარმოადგენთ იქნებ ტრადიციონალისტთა კავშირმა წარადგინოს უკეთესია ვინიც ისეს ხო არ ხო არ არის ლაპარაკი და ხალხი ამითაც გაიზომება ყველა პარტია ვინ ვინ წარადგინა ეს ხო პრინციპული საკითხია მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ახარ შენო და ეხლა ისინი რო შემომიყვანე შეგინ მიგ ესე ყველა შეეცდება რომ ფულიანი არ შეიყვანოს აი ხო ამბობ რომ ფულიანები სხვა შეიძლება ყველა შეეცდება რომ ოლიგარქი არ შეიყვანოს ყველა შეეცდება რომ სუფთა ადამიანი შეიყვანოს ყველა შეეცდება რომ წესიერი მეცენა იმაზე ვთქვი და გავიმეორებ რომ სამა ძალამ ხო გააკეთა სია ლადო ჭანტუნია დაასახელა სამივე მე იმას კი არ მომობ ეს სხვამაც გაიზიაროს მე მომობ პრინციპს არა ხედავ თქვენ რომ 50 კაციდან 15 ერთმანეთს დავეთქვით 150 კაცი აი გარწმუნებ თუ 100 კაცი დავეთქვით ერთმანეთს თუ ყველა პარტია პატიოსნად მიუდგება და თანაც იქნება საშუალება რომ ხალხი გამოვიდეს ასპარეზზე გამოჩნდება არნახულად აი არნახული მასშტაბის მოაზროვნე ადამიანები გამოჩნდებიან. დღეს არიან ადამიანები, რომლებიც თავისი პარტიული მერკანტილური იმედებისთვის, მიზნებისთვის არიან და გამოჩნდება სხვა ხალხი, გამოვა სხვა ხალხი ასპარეზზე. რატომ არის საჭირო? რატომ ეშინიათ ამისი? ეშინიათ იმიტომ, რომ ამ პრინციპებზე აგებოსული პარლამენტის დროს ისინი ხელისუფლებაში ძალიან ბევრი ვერ მოვა. შეიცვლება ირაკლი ბატონო თქვენ წამყვანი ხართ და მოგა გაცნობთ თქვენ შეიცვლება პარტიული შემადგენლობაც ქვეყანაში სულიად სხვა ხედვის პოლიტიკოსებმოვლენ შეიცვლება ბიზნესმენთა შემადგენლობაც მეჯღანუაშვილები ვერ გაძლებენ ამ შემთხვევაში ვერც პარტარეები გაძლებენ ვერც მეჯღანუაშვილები საქართველოს ისტორიაში მეჯღანუაშვილების და პარპარეების ასეთი ზეები არ ყოფილა ასე ჩატაღებული მუშაობა აი მე რაც მინდოდა ეს ვთქვი და დაჩენი კითხვები რაც გაქვთ და კი ბატონო ну ценере ახლა არ დაევეთანხმოთ ბატონ თემურის აი ამ განცხადებას ამომწურავად და ყოველმხრივად დაახასიათა ის კრიზისი დაწყებული დემოგრაფიიდან რომელიც საერთოდ ჩვენი ქვეყნის და ხალხის არსებობას აყენებს და ხო შეხედვაზე წარმოვიდგენთ ბატონო ირაკი და თქვენ დასაგებია ხო ალბათ მართლაც ჯობია რომ დახურულზე იმიტომ რომ თავზარს დავცემთ ალბათ მოსახლეობას იმ მდგომარეობით რაც არის სინამდვილეში ახლა მე ზოგი რამე ვიცი ახლა ისე დეტალურად შეიძლება დაბადებული 15000 ბავშვიდან 5000 ქართველი ხო და ეს არის კატასტროფული ვითარებაა და მართლაც ქვეყნის და ხალხის არსებობის საკითხი, ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას, ხო? და ასევე თქვენ ეს იდეა დაახასიათეთ ეროვნული თანხმობის პარლამენტის ამომწურავად, ძალიან მრავალმხრივად და აქ ბევრი ფაქტორი შემოდის, აი თუნდაც ის რა დღირს, რომ თავისუფალი ტრიბუნის, ხო? აი რაღაცა მასმედიის არსებობა, რომელიც მიცემს საშუალებას, რაც
თქვენ წარმოიდგინეთ, თვით სააკაშვილის დიქტატურის დროსაც კი არსებობდა საზოგადოებრივი მაუწყებლის მეორე არხი, რომელიც მეტნაკლებად მისაწვდომი იყო, არც დიდი ფული არ აღირდა, არც არაფერი შეეძლო ნებისმიერ ჯგუფს ან ორგანიზაციას მოეწყო რაღაცა ბრიფინგი ან პრესკონფერენცია და ეს მიდიოდა მერე ან პირდაპირ ეთერში, ან ყოველ შემთხვევაში ერთი დღის ინტერვალში მაინც ჩანაწერი მიდიოდა ხოლმე, ხო? ხოდა დღეს ეგეც არ არის, ხო? ის მეორე არხი გაუქმდა. ეხლა აღარ რაღაცა გახსნეს საპარლამენტო არხიო თუ რაღაცა და იქაც ნახევარჯერ რო ჩავთავ პარლამენტის შენობა ჩანს და რაღაცა ესე ტრიალებს ის შენობა და ესე იგი არაფერი არ არის იმ არხზე. თუ არის მხოლოდ პარლამენტის სხდომები და ახლა პარლამენტში ვინც არის ისედაც ვიცით და ისინი ისედაც ჩანან და იმათი კიდევ ახლა დეტალურად გამოჩენა რა სიძლევა. ხო, ეს ძალიან ღრმა და ძალიან ის არის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, რეფორმას გულისხმობს, პოლიტიკური სისტემის რეფორმას, რაც მართლაც აქცევს პოლიტიკურ სისტემას და ნამდვილ პოლიტიკურ სისტემას, იმიტომ რომ ეხლა რაც არის იმას ხო ვეუბნებით ნამდვილ პოლიტიკასთან აფერს ერთო არა. ისა, ბატონო თემურ, თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე და რა ვიცი, უჭერთ მხარს ბატონო თემურის ნათქვამს თუ რამეს დაამატებთ თუ? მოგესალმებით თანამემამულეო. რა შემიძლია მე ვთქვა ამითი, ბატონო თემური მის დაახასიათა და ჩამოყალიბა ყველაფერი, მე უბრალოდ დავამატებ იმას, რომ ერი რომ გადაშენდეს, აუცილებელია მთელი ერი ჩაერთოს პოლიტიკაში. დღესორეთ ის არის, რომ მთელი ერი ახალგაზრდობა, სტუდენტობა, ხანში შესული თუ საშუალო ასაკისა ყველა პოლიტიკაშია წასული და ყველა პოლიტიკაზე საუბრობს. ეს არის სწორედ ერის გადაშენების ერთ-ერთი კიდევ თქვენ ძირითადი მიზეზი. რა ხდება დღეს? არის ორი საკითხი: განათლება მოკალი და ერი პოლიტიკაში ჩართე. ეს სწორედ იგივეა. დღეს განათლება არის ძალიან დაბალ დონეზე. მოგვითხრათ, თქვა, ჩვენ გვინდა განათლებული ახალგაზრდობა. ვაგზავნეთ საზღვარგარეთ, ხომ? და იქიდან დაბრუნება უნდათ მათ მე იმ განათლების მიღების შემდეგ. აი უკვე სწორედ იქ ხდება კითხვის ნიშანი, იქ ისმევა, რომ მათ მე სურვილი აქვს, რომ დაბრუნდნენ საქართველოში. ჩვენ სწორედ ეს ეროვნული თანხმობის პარლამენტზე ბევრი მქონდა ამ საკითხთან საუბარი და ნამდვილად ახლა უკვე დრო არის, რომ ეს საკითხი ძალიან წამოუწიოთ წინ. 1991 წელს ერთი პრეზიდენტი ჩამოვაგდეთ ერთი პარლამენტ და უზენაეს საბჭო დამთავრდა. შემდგომ შევარდანზე ჩამოვაგდეს ხელისუფლებიდან. ახლა ფაქტიურად სააკაშვილის ჩამოვაგდეს, იმიტომ რომ უთხეს უნდა წახვიდე, ის თავის ძნებით არ წავიდოდა და გადატრიალების სუნი იგზნო მან და წავიდა, მაგრამ ნუ დღეს ხედავთ რომ სააკაშვილი ციხეშია. ეხლა სწორედ ის პერიოდი მოვიდა, უკვე ალბათ ამ ხელისუფლებასაც ვიღაცამ უთხრა უნდა წახვიდეთ და დღეს ეს ხელისუფლება ცებძოს იმისთვის, რომ შეინარჩუნოს კამი და პარლამენტი. ამიტომ სწორედ საჭიროა დღეს, ყველაზე აუცილებელია საჭიროა, რომ სწორედ ეს თანხმობის პარლამენტი შეიქმნას. გარკვეული ვადით, თქვა, ერთი წლით იქნება თუ რაღაც პერიოდით შეიქმნას, რომელიც ნამდვილად შეისწავლის ყველა, აი 91 წლიდან დღემდე ყველა ნიუანსს, დადებს დოკუმენტაციას, სწორედ ის მოამზადებს ახალ არჩევნებს, ახალ მიმართულებას, ეს საპრეზიდენტო არჩევნები იქნება თუ საპარლამენტო არჩევნები და ისინი ძალიან დიდ და სასიკეთო საქმეს გააკეთებენ დღეს ქართულ პოლიტიკაში. დღეს ვინაიდან უკვე დაპირისპირება იქამდე მივიდა, თქვენ კარგად ხედავთ, რომ ეგრეთ წოდებული, რა ვიცი, ახლა ომის პარტიაო, ამის პარტია, იმის პარტია, რა მნიშვნელობა აქვს? ყველა ქართველები არიან და ჩვენ არც ერთი კაცი არ ყავს დასაკარგი, რომ დავკარგოთ საერთოდ. თუ არ მოხდა რაღაც კონსოლიდაცია, ვიღაცამ თუ არ დაანეიტრალა ეს დაძაბული სიტუაცია, ჩვენ ისე მდგომარეობაში ჩავარდებით, რა მდგომარეობაში 91 წელში ვიყავით, რომ ოჯახები შემოხდა, მეუღლეები ერთმანეს დაუპირისპირდნენ, ნათესავები უბანი უბანს დაუპირისპირდნენ, ქალაქი ქალაქს და ამან ძალიან ცუდი შედეგი მოიტანა. როგორც პოლიტიკურად, ისე ეკონომიკურად. ჩვენ კიდევ ნამდვილად ეკონომიკური კრიზისი როა, ამას ყველა ხედავს, ხო? იმიტომ გამიდიან საზღვარგარეთ სამუშაოდ, სამი თვით გავლენ, იმუშავებენ, ჩამოდიან, მერე ისე მიდიან. ესე იგი, არ არის ის სტაბილურობა, რო ვთქვა, რომ ჩვენ ციფრები არ გვაინტერესებს, რა, მოსახლეობას. გამოდიან, მოაყავთ ციფრები, იცია, ჩვენი ეკონომიკა გაიზარდა.
მე მაინტერესებს ვისთვის გაიზარდა ეს ეკონომიკა? აი მე იმათვის ეთქობა ვინც იგზიან, იმათვის გაიზარდა ეს ეკონომიკა, თორემ მოსახლეობას არ ემჩნევა ეკონომიკის გაზრდა და კარგად ყოფნა არ ემჩნევა. არც ეს არ ემჩნევა, რომ ვიღაცამ დააფინანსა საქართველოში შემოვიდა ამდენი მილიონობით და მილიარდობით თანხა შემოვიდა და მე ვერ ვხედავ ჩემს ზირგულებ ახლომახლო ან ნაცნობ პარტიებთან ან იმათა რომელიმე მთქვას, რომ ვიცი რა, აი თანხა შემოვიდა და დღეს უკეთესად ცხოვრობს საქართველო. არავითარი უკეთესი ცხოვრება არ არის. მიდის ესე იგი დინებას მივყვები და მიდის ეს ცხოვრება და როგორ მიდის, მიდის იქამდე, რომ საქართველო იცლება, ხომ? რაც უნდა ვთქვათ, ჩავღავთ, აი რაც ძალიან ბატონმა თემო, ჩავდივართ ხო სოფლებში, გავივლით რაიონებს, ქალაქებს, დაცლილია. სოფლები დაცლილია, საერთოდ დაკეტილია და აწელია იყიდება ან არ იყიდება და აი ყველა სიმედი აქვს, ვიცი რა, გამოსულდება სიტუაცია, რაღაცა უკეთესობისკენ წავა და დაუბრუნდება ხალხი და არც კიდია, მეორე არც კიდის ესე და დაანგრევა, ინგრევა სახლები, ინგრევა სოფლები და ყველაფერი. სოფელში ამასაც ერთი მეურნეობა უნდა ხელი შეუწყოთ სოფლის მეურნეობის განვითარებასო და სოფელში ხალხი აღარ დარჩამეთქი და ვის როგორ შეუწყოთ? კაი, ეს შეუწყოთ, კი ბატონო, მივეცეთ თანხა. ანუ ხალხი აღარ არის სოფელში, ვიღაცა დაასაქმონდა, რაღაცა გააკეთონ. სააკაშვილის ტრაქტორები აგეთიქით დაყავდა, ერთი სოფლიდან მეორე სოფელში წაიყვანა და ხალხს ამახებდა, რა ტრაქტორები გადავეცითო და რომ შევეკითხე რა, მეთქი ხო ტრაქტორები სადარი რა ჩამოიყვანეს, დაგვანახესო ტრაქტორები, გაატარეს, წაიყვანეს მე სხვა განუ სხვა რაიონში და იქ დაანახეს. აი ეს ყველაფერი ვუყავს საქართველოს, ხო? და ვის უტოვთ ამ საქართველოს? მოდით ესე ვთქვათ. ახალგაზრდობა გადის, ვისაც შეუძლია გარბის ევროპაში მიერბის თუ ამერიკაში არა აქვს მაგას უშუალობა, საქართველოდან გავიდა ხალხი, ხო? და ვის უტოვთ ამ საქართველოს? რო შემოვლენ, რატომ მოდიანო ჩინელებიო, რატომ მოდიანო ირანელები, რატომ მოდიან თურქები? უპატრონო ეკლესიასო, ეშმაგები დაეპატრონებიანო. უპატრონო თუ მივატოვეთ საქართველო, ჩვენი წინაპრები რა სიტყვია? ო, ისთვის იმწოდნენ, იმისთვის, რომ შეენარჩუნებინათ, ხო? ჩვენი ტერიტორიები და ფაქტიურად ჩვენ თვითონ კარგავთ დღეს საქართველოს. რა ვიცი, აი ეს საკითხები, ამიტომ დღეს ჩემი აზრით ყველაზე მეტად ჭირდება სწორედ თანხმობის პარლამენტი, რომელიც გაანეიტრალებს ორივე მხარეს და ეთქვის ორივეს, ეხლა გაჩერით ორივე, აი მე მოამზადებ ამ არჩევნებსაც, დოკუმენტაციასაც, ყველაფერს. დანარჩენი ამ ეროვნული თანხმობის პარლამენტთან ერთად შეიქმნება აი კომიტეტები, იქნება რაღაცა თქვა პარტიის ხალხები ჩასვავს თავის წარმომადგენლებს, რომლებიც თქვა იმუშავებენ მათთან ერთად და გააკეთებენ და მოამზადებენ ყველა საჭიროს როითქვას შემდგომ ნაბიჯებს. აი ეს არის ჩემი როითქვას ამითი რა შეიძლება იყოს იმ თანხმობის პარლამენტთან და მადლობა ბატონო თემურ, მე პატარა კომენტარს გავაკეთებ მასთან დაკავშირებით. თქვენ ძანეთ, რომ პოლიტიზაცია არის ზედმეტი და პოლიტიკაშია ჩართული ყველაო. ერთის მხრივ ეგ ხდება, კი ბატონო, და ეგ იმ დაბალ დონეს პოლიტიკური კლასისა, რაც გვაქვს ქვეყანაში, კიდევ უფრო დაბლასებს, მაგრამ მეორეს მხრივ ხალხის უდიდესი ნაწილი პირიქით გაუცხოებულია პოლიტიკისგან, იმიტომ რომ როცა ასე ვთქვათ, რომ ნახოთ სტატისტიკა არჩევნებში მონაწილე ამომრჩევლების, ხო, დაწყებული სადღაც 2008 წლიდან დაახლოებით სულ უფრო და უფრო იკრებს, ანუ პროცენტი მონაწილეების სულ უფრო და უფრო ნაკლებია. ეს იმ პირობებში, როცა გარკვეული ფალსიფიკაცია ყოველთვის ხდებოდა და ეხლაც ხდება და წამატება ხდება, ეხლა ფალსიფიკაცია მოკლების გზით შეუძლებელია, იქ ეხლა რაღაცა ყველა პარტია ცდილობს და განსაკუთრებით სახელმწიფო პარტია. კლებადია, ბოდიშით კლებადია, იმიტომ რომ საქართველო გავიდა ხალხ მოსახლეობა, ამიტომ იკლებს. არა, საქართველოში მყოფებიც ბევრნი ინდიფერენტულები არიან და არ მოდიან არჩევნებზე, ეგ არის კრიზისის ერთ-ერთი მნიშვნელობა. ორივე ჩემს აზრით, ორივე სიზაინდ, რომ რასაც ის ამბობს ბატონ თემო. არა, მე დავეთ, არა, მე რას ვიცი, რომ პოლიტიკაზე საუბრობს ბევრი. ხო, პოლიტიკაში მონაწილეობს ცოტა. არა და მონაწილეობს კიდეც გარკვეული ჯგუფი არის ძალიან გააქტიურდა და ზედმეტად რა შუდია, მაგრამ უდიდესი ნაწილი საერთოდ სულ ვერძია. ზოგი ეშენიათ კიდე. ხო და აი საქმეში შევიდო. ეს არის ამის მიზეზი არის გულგატეხილობა, ხო? ხალხს არ აქვს იმედი, რომ რაღაცით რაღაცას შეცვლის იმ არჩევნებში მონაწილეობით და ამიტომ სულ უფრო და უფრო გადადის იმ რელსებზე, რომ საერთოდ არ ინტერესდება, საერთოდ რა ხდება. ეს ძალიან ცუდია და ახლა რასაც ბატონმა თემურმა და თქვენ რაც ისაუბრეთ და ეს იდეა ეროვნული თანხმობის პარლამენტისა,
ეს სწორედ მისი ერთ-ერთი უდიდესი პლუსი ისიც იქნება, რომ აი ამ უიმედოდ განწყობილ ხალხს ისე დააიმედებს და გაურჩენს ინტერესს იმისკენ, საკუთარი ქვეყნის ბედისკენ და ეს გადინებაც ნაკლები იქნება, არა, ასეთ შემთხვევაში თუ მე მაქვს იმის იმედი, რომ ამ ქვეყანაში რაღაცა შეიცვლება, რატო წავალ? ხო, ისე რომ ეგრეა და ნამდვილად ვიზიარებ, ასე ვთქვათ, თქვენს ამ ну, აი, ძირითად იდეებს რაც გამოითქვა. ხო, ერთიც მინდოდა ბოდიში სანამ ბატონობთანაც გადავცემ სიტყვას. ეხლა ამის აუცილებლობას, რომ დღეს რაღაცა კრიზისული მდგომარეობაა და რაღაცა განსაკუთრებული ზომებია მისაღები, ბევრი რამე ხდება. ამას თითქმის მთელ საქართველოს, აგერ ეხლა ქალბატონი პრეზიდენტის ის რაღაცა ქარტია თუ რაღაცა, ეგეც არის ცდელობა იმისა, რომ თითქოს რაღაც განსაკუთრებით ლაპარაკია, რომ ერთი წლის ვადით იყოსო და მე პარლამენტი გადადგეს და ხელახალი არჩე, მაგრამ საქმე ის არის, რომ ეს როგორ და რანაირად უნდა დაკომპლექტდეს, აი რაც თქვენს იდეაში არის ყველაფერი ზუსტად მოცემული და მთელი მექანიზმი, არა, იქ ეს არ არის. იქ ესე იგი, რაც ახლა ქალბატონმა პრეზიდენტმა გამოაქვეყნა, არა, იმ ქარტიაში გამოდის, რომ იმ პარტიის აღსრულებლები უნდა იყვნენ ის პარტიები, რომლებიც მას დაეთანხმებიან და რომლებიც მას მოაწერეს ხელი, მაგრამ რომ აღასრულონ, ამისთვის უნდა მოიპოვონ არჩევნებში უმრავლესობა, რაც არ იქნება და ასე რომ აბსოლუტურად ფუჭია, ესე იგი, არის ჩიხოვანი, ასე ვთქვა, ეს არის, არაფერს არ იძლევა. ძლიერ თემა შეეხეთ. ხო, არა, უბრალოდ გაფრთხილეთ. ძლიერ თემა შეეხეთ, მე კიდე ერთხელ ამბობრო, რო გამარჯოს კიდევაც მივიღებთ ისევ პარტიულ პარლამენტს. რა თქმა უნდა, ჩვენი ეროვნული თავისუფლება პარლამენტი არის ამ ეტაპზე გასვენება პარტიებისგან და ამბობს, რომ ხალხიც დავასვენოთ, პარტიებას დაისვენონ და პარტიებმა იმუშაონ ცალკე და იყოს პარტიული პარლამენტი. აღარ უნდა ქვეყანას დღეს, ქვეყანას უნდა პროფესიონალთა პარლამენტი. ყველაფერი რო კარგად შესრულდეს და გამარჯოს კიდევაც, ჩათვალეთ, რომ არ არის თქვათ ოლიგარქი ივანიშვილი და ბოლო ხუთი ოლიგარქი ხაზარაძე, ბატონო, არა, მაგრამ ეგ არ მითქოს. მე ის თქვი სწორედ, რომ რადგანაც ისევ იმ პარტიული სისტემის ფარგლებში რჩება აი კარტით, რაც არის შემოთავაზებული, ამიტომ მას არის ჩიხი. რეალურად ეს გამოსავლის მაჩვენებელი არ არის. ზოგიერთი ეთანხმება, რატო ეთანხმება? იმიტომ რომ ზოგს უთხეს, შენ ჩუმად ძილაპარაკია, მე პრეზიდენტი ვიქნები. ანუ პრეზიდენტი ისევ ეს იქნება. ხო, რაღაც რომ შენ პრემიერ-მინისტრი იქნები, შენ ვიღაცა იქნება, ზოგიერთი პარტია მონაწილეობს, იმიტომ რომ ისიც ოლიგარქია, მაგრამ პრემიერ-მინისტრი. აა, დასაგებია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რაც არჩევნები, რომელიც დანიშნულია 26 ოქტომბერს, იმათ ჩატარებას არა ის პარტია არ აყენებს ეჭქვეშ, ხო? ესე იგი, გამოდის, რომ ვიღაცა პარტიები ამას აწერენ ხელს, რაღაც ვალდებულებებს იღებენ, მაგრამ ამ ვალდებულებებს მხოლოდ იმ შემთხვევაში შეასრულებენ, თუ გამარჯვებენ, იმიტომ თუ ვერ გამარჯვე, იქ ეს კანონი გავაუქმოთ ის როგორ გავუქმებ კანონს, თუ პარლამენტში უმრავლესობა არ არის. ასე რომ ისეთი დაუმუშავებელი რაღაცა არის, რაღაც თვითონ კეთილი სურვილი, მაგრამ ამ სურვილის აღსრულების მექანიზმი არის აბსოლუტურად ბუნდოვანი და შეუძლებელი, უტოპიური. ო, ისა, ბატონობთანდელ, თქვენ მოგმართავთ რა სიტყვით იმაზე, რაც მოგებმებს თელემაყურებლებს. ნამდვილად სასიცოცხლო საკითხებია, რომელიც მეცნიერები აყენებენ ამას. ნამდვილად დროულია, რომელიც მთლიანად ემსახურება დღევანდელ გამოწვევებს. ნამდვილად ჭეშმარიტად ქრისტიანულია, დემოკრატიულია ასეთი შეთავაზება საზოგადოებისათვის. მოდი ჩვენი ვალდებულება სიმართლე ვილაპარაკოთ. ძიმია მდგომარეობა, რა თქმა უნდა, ძიმია მდგომარეობა და საიდან მოდის ეს და როგორ ვითარდება? ამისი გენეზისი ძალიან მარტივად რო თქვა, ძალიან ერთ მომენტს მოვიყვან. კონსტიტუციაში ჩაწერეს, რომ საქართველოს ისრაფის ევროატლანტიკური ალიანსისაგან. ეს არის შეცდომა. ეს არის, აი, პირველი კურსის სტუდენტი არ ჩაწერს ამას. ეს არის პარტიული პროგრამა, რომელიც შეიტანეს. რომელმაც დიდი განხეთქილება გამოიწვია, შიდა განხეთქილება გამოიწვია გარკვეულ პოლიტიკურ წრეებში, ხო? იმიტომ რომ ხვალ შეიძლება ევროპარლამენტი
ევრო გაერთიანება არ იყოს დაიშალოს და შემდეგ შესწორება უნდა შევიტანოს. შეიძლება ნატო არ იყოს და ასეთი ფორმულირებები შეტანა კონსტიტუციაში შეცდომა და ეს არ უნდა დაეშვათ. შემდეგ მეცნიერები რო აყენებენ საკითხს რომ იყოს გამჭვირვალე ყველაფერი, ხო? გამჭვირვალე უნდა იყოს ყველაფერი. ხალხსაც აინტერესებს და მეცნიერებსაც აინტერესებს და ყველას აინტერესებს, ვის დარწმუნებულია. მე არ გამოვდგები ნაციონალური მოძრაობის ადვოკატად, მაგრამ ისინი აყენებენ საკითხს, მოდი დავიწყოთ ამ 30 წლის მანძილზე რა მოხდა. ვინ გაძარცვა საქართველო, ვინ ვისივალია, ვისივალია, ვინ დაკიდა საქართველო, ვის საიდან იკვებება, რომელ სოროში შეაქვთ ეს ფული, ეს ყველაფერი. რაღა მარტო ჩველზე ყველაზე გავრცელდეს ეს გამჭვირვალეობა, ხო? სწორია. ეს არის ლოგიკა, ხო? ეს არის ლოგიკა, რომელსაც ვერ გაექცევ. და მეორე საკითხია, როგორ გვინდა შევარიგოთ ეს ურთიერთ დაპირისპირებული მხარე? პარლამენტი არ გამოვა ეს. არ გამოვა პარლამენტით, ნამდვილად არ გამოვა და რატო არ გამოვა, გეტყვით, იცით? საზოგადოება არის გახლეჩილი და ურთიერთ დაპირისპირებული. ერთი და იგივე კანდიდატი ერთი პარტიისათვის მისაღებია, მეორემისთვის მიუღებელია, ხო? ეს არის ლოგიკა, არის სამაში, ხო? ანუ ეროვნული პარლამენტი არ გამოვა, საზოგადოება თუ არ გაერთიანდა. საზოგადოება რაღაც პრინციპებზე, რაღაც ფასეულობებზე უნდა ჩამოყალიბდეს. რაღაც ფასეულობებზე უნდა მეცნიერთა კონგრესი აყენებს ამ ფასეულობებს, ხომ? ეს უნდა იყოს, ეს უნდა იყოს, აგი ბატონი ბახში ჟვანია ისმის და მან ჩამოაყალიბა, როგორი უნდა იყოს კანდიდატი, ხო? როგორი უნდა იყოს კანდიდატი, რომელიც გაუწევს ოპონირებას ნებისმიერ საკითხებში, ნებისმიერ დაუშანტრულად გაწყობილ ძალასთან. აი ეს საკითხები, რომელიც დღეს ჩამოყალიბებული აქვს მეცნიერთა კონგრესს, ხო? უნდა გაიცნოს საქართველო, უნდა გაიგოს საქართველო ეს ამ გზით სიარული, რომელიც ძველი გზით სიარული არ გამოვა. არ გამოვა, მივიღებთ ისევ უარეს პარტიას პარლამენტს მივიღებთ. და რა სამარცხვინოა, ხო? რა სამარცხვინოა, როდესაც ჯარისკაცი დგას და უსმენს თავის სარდალს, რომელიც ღალაძე ლაპარაკობს, ხელისუფლების ღალაძე ლაპარაკობს, რომელიც აქეთას და იქითას მეორე მხარე ასე ლაპარაკობს, ერთი მხარე ასე ლაპარაკობს. ჯარი დგას და ისმენს. ეს რამხელა სამარცხვინოა? სადამდე მივედით, წარმოიდგინეთ თქვენ? სადამდე მივედით, ნუ? პრეზიდენტმა დააყენა საკითხი, რომ გავერთიანდეთ საზოგადოების გაერთიანების საკითხი დააყენა, ხო? რაღაც ფასეულობების ირგვლი, ხო? თითი-თითზე არ დაუკარებია. დადგა მხარე, როგორც მხარე, რაც დაირეკა დასავლეთიდან, იმას ასრულებს. არ არის ეს ეროვნული, არ არის ეს პროგრესული, არ მიგვიყვანს ეს ჭეშმარიტამდე, ვერ მივალთ ეკლესიამდე, ვერ მივალთ. არ იქნება ეს სწორი. უამრავი საკითხებია, რომელიც დიდი დრო ჭირდება ამის გაშიფრვას და მაგრამ ის, რასაც ამბობს ბატონ თემური, აი ეს პრინციპები აუცილებლად მისაღებია. დღეს თუ არა ხვალ დარწმუნდებიან იმაში. ხალხი დარწმუნდება იმაში, რომ პოლიტიკა უნდა იყოს მეცნიერული. სხვა გზა ჩვენ არა გვაქვს. არა გვაქვს სხვა გზა. და მივალთ ამ გზამდე, მალე. მადლობთ ბატონო. ერთი ცოდავა ზუსტო თაგერი ბატონმა თანდილმა ბძანა გაანალიზა ნაციონალები ამბობენ ამას. რა თქმა უნდა, კარგია როცა პარტიები ამას იღებენ პრობლემას, მაგრამ თქვენ ხო გზნობთ ბატონო თანდილ იმას, რომ რასაც მეცნიერები 10-15 წელი ამბობენ, ამოგლეჯილათ უკვე ცალკეული პარტიები, ესენი გამოვაქვთ და ხალხის წინაშე იწონებენ თავს. ორდე პუნქტიანი პროგრამა რო თავიზუზე მიიღოთ რაღაც, მაგრამ დავანებოთ ამას თავი. შვერ მიხეილ სააკაშვილის მეცნიერებმა თავის დროზე როცა პრეზიდენტი იყო, რადგან ისინი ამბობენ, მაშინ მივწერეთ, რომ არის საჭირო 2-3 რამის შესწავლა, თუნდაც სია განვიხილოთ, რომ დაიღუპა თავი, რომ მოიკლა დვალბატონმა დვალიშვილმა, რა სიით მივიდა პროკურატურაში, ვინ აიღო ის სესხები მაშინ, ყველაფერი უბედურება დაიწყო იმით, როდესაც თქვათ საქართველოში შეთანხმდა გარკვეული ჯგუფი და მის სათავეში იქ იდგა ბატონი გოცირიძე, რომელიც პარლამენტიდან მოძღვრავს დღეს და ბევრ რამეში, ესე იგი ენდო მას შევარმაძე და უღალატა და იმის მარე შევარმაძე დაძღვის მეც არაფერს არაკეთებს,
Nekidet kelmi meure pro. Ai kuponi romovidi. Da romitsoda etma asmakatsma rom dges u gamovida kuponi khval daushves 200 300 400 milionis sesxis ageba kuponit. Ro puli mokmedebashi movides u agebises 400 milioni da 4000 kuponi ro chabara ukan. Tavistavat gava milionerit es khalkhi. Am siashi natsionalur mozdroobis 40-50% khemzgonlebi vints arian isini arian. Da vinz dres otsnebashi arian zalyan bevrni, amiton qvelaperi amas veravin ver gaaketebs garda im gundisa, romelsats kvia metsniakta mier shemushaobuli gundi. Es tken tsegan avit sheleba ragats me ver gavige kargad, magram ak absoluturat sazogadoebis gaertianebi dar daitsxeba am imisi rakve partiebis gaertianeba, partiebis motsilebit darkeuli periodi, eronuli tankhmobis parlamenti shekmnit. როდესაც იქ პარტიები კი აღარ იქნებიან, იქ ის იქ იქნებიან სწორედ პროფესიონალები და მათი პრინციპი არ იქნება მთავარი, რომ პარტიას კი არ დაუჭირონ ხალხი. ბატონო თემო, იდეა მართალია და სწორია, მაგრამ პრაქტიკულად შეუძლებელია მას გაკეთება. პრაქტიკულად არის შესაძლებელი, არა მარტო იმიტომ, რომ ყველა მონაწილეობდეს. შესაძლებელია რამდენიმე პარტიამაც გავაკეთოთ ეს და ჩვენ ამას გავაგზელებთ. და ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი და ხალხმა უნდა დაინახოს საქართველოს მომავალი არის მეცნიერების და ხალხის ერთობაში, ხალხის და მეცნიერების ერთობაში. დღეს პარტიების გაუჩებაც, კარგი გან ლიტერატურულად ვამბობ, ცოტა თავის ადგილზე დასმაც, პოლიტიკური ლიდერების თავის ადგილზე დასმაც და ქვეყნის სხვა ასპარეზზე გაყვანა და არაჩხუბი ამერიკასთან და არაჩხუბი ევროპასთან, როგორც დღეს წამოვიდა უკვე და მოდაში გახდა გუშინად რაები ვისმინე ხალხო, ნუ ესე იგი ადამიანები მოდიან, მაგალითები მოაქვს, შეიძლება სწორია, მაგრამ დღეს რას ილამძღები? გაცო ეს მეცნიერთა კონგრესი ამას ლაპარაკობს ამდენი ხანია, გუშინ უსმენდი და ჩვენ ბატონ დიმიტრი ლორთქიპანიძეს და ყვებოდა იმან, რომ იმას რა ქვია ლოჯარია ამდენი მიიღო მდერდობითო, ლოჯარია მედამიშნე იმათ რა ქვია ეს იმის იმათ სახალხო დამცველად. ნაც მოცდება მაგ დანიშნა თავის დროზე. კი ბატონო. ხო და კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ სწორედ იმას ვეუბნებოდით, ამას რომ ხალხო მეცნიერებს დაერყნებით და მეცნიერებას დაერყდანით და შეიცვლეთ ეს ქვეყანა. არ დაერყნობიან მეცნიერებს. ეხლა ეხ სამმა ივნისმა საქართველოში შექმნა კონფრონტაციის აკადემი ხო დაპირისპირება. გადავიდა უკვე კონფრონტაციის, ამას ვერ გაუძლებთ, ჯონულუნგონაზე მივარ ჩვენ. ამას ბყინვარი ვერ ბყინვარის ის მოცულობა არ ეგობა. კონფრონტაციის ჯომოლუნგმა, მანდამაინც უნდა ხო კონფრონტაციის ჯომოლუნგმა, კონფრონტაციის ბყინვარზე ვართ უკვე და კატასტროფა. პრეზიდენტი არ ელაპარაკება პრემიერ-მინისტრს, პრემიერ-მინისტრი არ ელაპარაკება პრეზიდენტს, ბიძინა რანიშვილი არ ელაპარაკება ნახევარ თავის მიერ დანიშნულ ხალხს და ხელისუფლებას და აშენო ხალხო ეს რა არის, რომელიც იმ დაბლიე დამდურება გაგიგიათ, ორი მეზობელი როემდუროთ ერთმანეთს, ჩვენ გვიფიქრია ამაზე, რომ მეზობლები შეგვერიგებია და აქ ხელისუფლები სათავეში ხარ და ენდურით ერთმანეთს, დღეს აცხოვრობთ ხალხო. რა უბედურება, ეგ როგორ შეიძლება ეს ვითმინოთ ამ ქვეყანაში და როდემდე უნდა ვითმინოთ ერთი კაცის პოლიტიკური ნები ცხოვრება? შევარნაძის დროს იყო, მაგრამ არა ამ დოზით, სააკაშვილმა ის გაწია და არნახული დოზამ გააკეთა. დღეს პრაქტიკულად ყველა გადაწყვეტილებას რომ იღებს კაბინეტში ვინმე რომზის გამგებელი თუ მისი მოადგილე, ფიქრობს, რომ ბიძინა ივანიშვილი როგორ შეხედავს ამას, არ არის კატასტროფა ეს. ცენზორად აზის თავზე ამიტომ უნდა მოისპოს ეს და ეროვნული თანხმობის პარლამენტი ნახეთ რა ვექტორს ცვლის. დღეს თუ ვექტორი არის ის, რომ რას ფიქრობს ხელისუფალი, ხვალ ვექტორი დგება, რას ფიქრობს ხალხი. ხელისუფალი უნდა ფიქრობდეს იმაზე კი არა, რომ მისი უფროსი რას ფიქრობს. რას ფიქრობს ხალხი? რას ფიქრობს ხალხი არ აინტერესებს არავის. რას ფიქრობს ამერიკაში აინტერესებს, რას ფიქრობენ ევროპაში აინტერესებს, რას ფიქრობენ საერთ მაღაზიაზე, რომ არ უნდა იყოთ ვალდებულები. აი რას სამართალო ვალდებულები. ბატონო, ბატონო ირაკლი, თავაზობთ მაგერ გახალისი და ამს როგორ გადაწყვეტს ეს, მაგრამ მაგას ნიშნავს. ნეშ თავაზობთ, თავაზობთ ერთ რამეს, რომ 9-ში არის ევროპის არჩევნები. ჩვენ ორშაბათს ისევე როგორც მე პროგრესის კონგრესის დღე 4 საათი, 4 საათიდან 6 საათამდე. აი შევიგრიბოთ, გავანალიზოთ. მე გასწრებ თქვენ რომ აი ევროპის არჩევნები კიდე უფრო ძლიერად დააყენებს ამის აუცილებლობას. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვინმე საქართველოში ელოდება ევროპის არჩევნებში სახალხო პარტიის დამარცხებას და სხვა რაღაც ძალების გამარჯვებას. მე ვეჭვით უყურებ ამას ყველაფერს, ახლა ევროპელები რას გადაწყვეტენ მაგარ ვიცი, მაგრამ მე ჩემი ანალიზით ვამბობ, ამიტომ ევროპის არჩევნების შედეგები, რომელსაც ყველა დღეს კაბინეტში ზის და რაღაც ელოდება ამის, იმას ჩვენ გავაანალიზოთ ორშაბათს და
ან უფრო გაძლიერდება, მე ეჭვი არ მეპარება, რომ ჩვენი პრინციპი უფრო გაძლიერდება. თუ ჩვენ გვინდა მივიღოთ ქვეყანა, თუ არა და ის ხალხი მაინც დარჩებით, ბატონო ირაკლი რომ ვიტყვით, ღმერთთანაც მართალი ვიყავით, ხალხთანაც მართალი ვიყავით, საკუთარ სინდისთან მართალი ვიყავით და არ გავიყიდეთ არაფერზე რა. მართალი ბრძანდებით, ბატონო თემურ, მე ეხა ერთ რამეში ბატონო ავთოს ველზავე თანხმები, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. უნდა ვცადოთ და ეხა ძნელია, რა თქმა უნდა. უთულესია, ამაში შედეგი ადვილად არ მიიღო. ამას ძლიერები შეძლო. სხვაზე არ არის, უნდა რაღაცა გამოსავლები ამ სიტუაციიდან თუ არ ვეძებეთ. ეხლა თქვენ ის ახსენეთ, რომ უმაღლეს მთავარსარდლის ემასო ლანძღავდა რაღაცა, თქვენ თუ იმ 26 მაისის ზეიმს გულისხმობდით, ხო, ჯარისკაცები დანან და უსმენენო. ხო, იქ მე ეხლა კარგად მოვისმინე ყველა გამოსვლები და პრეზიდენტის გამოსვლა პრემიერ-მინისტრის გამოსვლისგან ძალიან განსხვავდებოდა და ბევრად უკეთესი იყო, იმიტომ რომ ყველანაირი კრიტიკა იქ იყო რაღაც დიპლომატიურ ფორმებში და ამან პირდაპირ თქვა პრეზიდენტის ღალატიო. ხო და ეხლა პრეზიდენტი კონსტიტუციით არის უმაღლესი მთავარსარდალი, დგას ჯარი, რომელიც მისი მთავარსარდლობით უნდა იყოს და რაც არ უნდა ცუდი პრეზიდენტი ყავდეს, ასე გარანტი უნდა იყოს პრეზიდენტის. ხო, ასე რამის თქმა ო სახელმწიფო ხელისუფლების პირისგან ღიად ძემისი ჯარის თვალწინ ასეთი გამოთქმებით ლაპარაკი ყოველად დაუშვებელია და ეს კიდევ ერთხელ ასეთი მხარე ორივე კუისაში კიდევ ერთხელ აღარ სიხეში უნდა იჯდეს კაცო თუ ამას აღარ პრემიერ-მინისტრი და მაგას ვამბობ და ღალატი იმაში გამოიხატა რომ სადღაც რომელიღაცა ვიზიტზე წავიდა თავრობის დაუკითხავად რაღაცა ეგ თუ საკონსტიტუციაში ეგეც შესულელა თუ წერია რომ თავრობას უნდა კითხოს პრეზიდენტი არის სახელმწიფოს მეთაური და ხა ვიზიტები სადა გეგმოს ამაში მაინც თავისუფალი უნდა იყოს ხო ესე რომ ეს მოდი შევთანხმდეთ ბატონო ირაკლი შევთანხმდეთ რომ მეცნიერები ოდეში დავამხრეთ ხარეთ არ უნდა წარმოაჩინო ხო და მაგან მანდამდესაც მივალ ესე იგი პირველ რიგში ამის თქმა მინდა რომ კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას რაც პირადად მე და თქვენს ბატონებო არაერთხელ გითქვამთ რომ ეს ქართული ოცნება ძალიან აი პოლიტიკური პროფესიონალიზმის თვალსაზრისით უდაბლეს დონეზე მყოფი ადამიანებისგან შედგება. ხალხისგან, რომელსაც წარმოდგენა არ აქვს, როგორ კეთდება პოლიტიკა. იგივე მაგალითად ჩვენი პარტნიორების ლანძღვა, ხო? ახლა შეიძლება პრობლემა კონდეს. აგერ გახსოვთ თქვენ 2003 წელს ბეიკერი რო ჩამოვიდა თბილისში, ну შევარდანძეს რაღაცეები შეესთავაზა ისეთი რაც მისთვის მიუღებელი აღმოჩნდა და ну მე დეტალები არ ვიცი მაგრამ შედეგიდან გამოჩნდა მერე ხო რომ მისაღები რომ ოფილიყო ალბათ მაშინ რაღაც სხვანაირად გაგზავდებოდა ეგ ამბავი მაგრამ ის არ გამოსულა და ამაზე საჯარო ლაპარაკი არ დაუწყია ხო იმიტომ რომ არ არის ეგ წესი რომ სახალხო თილაპარაკო კონფიდენციალურ რაღაც საკითხებზე, რომლებიც მითუმეტეს მოკავშირეებთან ურთიერთობაში ჩდება. ესენი გამოდიან, მოაღებენ პირს და ილანძღებიან, აქ ამას ლანძღავენ, იმას ყველას ლანძღავენ. ეს არის წარმოუდგენელი და დაუშვებელი ამბავი და რაც შეეხება იმას, ლომჯარი არ ვახსენეთ. მაშინ ერთ-ერთმა მე მაშინაც თავზარი დამეცა ამ ნათქვამისგან, თან გულში გამეცინა რომ ერთ-ერთმა მოვაწემ ქართული ოცნებისა, როცა ამ ლომჯარიამ ძალიან დაუბერა, ასე ვთქვათ, პრობლემები შეუქმნა უკვე ქართულ ოცნებას, ჩვენო თავის დროზეო ეს პოსტი დაუთმეთ ნაციონალურ მოძრაობასო. ანუ ჩათვალეს, რომ სახალხო დამცველი მეორე ხარისხოვანი პოსტია, ხო? ეხა იქ ფული არ კეთდება და ეს არ არის პრემიერ-მინისტრი და ეკონომიკის მინისტრი და რა მოხდა მერე იყოს იმათი ადამიანიო და ხონა რას ნიშნავს დაუთმე? სახალხო დამცველი უნდა იყოს თქვათ ნეიტრალური ადამიანი, უნდა იყოს ადამიანი, რომელიც ხალხის ინტერესები და პარტიულობა მისი საერთოდ გამორიცხულია და რა ის დაუთმე, რა დაუთმე? რაღაცა თუნდაც ასეთი ვაჭრობა, ახლა ვაჭრობა იმავს პარლამენტის ფრაქციებს შორის ყველგან მიდის და პარტიებს შორის. აგერ ახლა ერთ-ერთ ქართულ ტელეარხზე რაღაც დანიურ იმას უყურებდი სატელევიზიო სერიალს და იყო სწორედ პარლამენტზე და პარტიებს შორის ურთიერთობაზე და ძალიან გავდა გარეგნულად ჩვენ სიტუაციას. უფრო ერთი პატარა სხვაობა იყო, რომ იქ ყველა პარტია იმაზე ფიქრობდა, რომ ეჯიბრებოდნენ იმაში, რომ ხალხის ინტერესი როგორ ასე ვთქვა, უკეთესად დაეცვა და არა თავისი ასე ვთქვა, თორე ვაჭრობაც მიდიოდა, რომ აი მე ამას ვთქვა დამიჭირებ ხარი და შენ მინისტრს დავნიშნავ და რაღაც ბანა. ეს ყველაფერი ნორმალურია პოლიტიკისთვის, მაგრამ იმ აუცილებელი პირობით, რომ ყველა პარტია ამოდის ქვეყნის და ხალხის ინტერესებიდან. ჩვენთან ეს პარტიები საერთოდ სხვაგან არიან, ხალხი და ქვეყანა სხვაგან და ვაჭრობა მიდის წმინდა პირადი ესა, ხო და დაუთმეთო ჩვენო სახალხო ეს
ჩემი ყურით მაქვს მოსმენილი საჯარო ტელევიზიით თქვა. ეს რომ ასეც ყოფილიყო, ამის საჯარო თქმა ვინ გაიგონა კაცო? ხო, ხო და აი ესეთი ამბებია და რაც შეეხება პრეზიდენტს, მე გეთანხმებით აბსოლუტურად, ახლა იქ მეთქი 26 მაისს უკეთეს სიტყვა თქვა, ეს არნიშნავს რომ მე მისი ადვოკატი ვარ, იმიტომ რომ აი ქარტიასთან დაკავშირებით გამოვიდა როგორც მხარე აშკარად, ხო, შეგინდა რომ იყო არბიტრი და გინდა რომ ქვეყნის გაერთიანებისკენ ასე თქვა წახვიდე და ამ დროს თვითონ იმ ქარტის შინაარსიც აშკარად არის გარკვეული ძალების კარნახით დაწერილი და მეორე როცა ხელმოწერა დაიწყო გამოჩნდა ვინ მოაწერა ხელი, ხო? ეხლა შენ თუ ამ ხალხთან ხარ, მაშინ შენ აღარ ხარ არბიტრი უკვე და აღარ ასე თქვა მიაღწევ იმას რომ ხალხი გააერთიანო და ქვეყანა, ხო? იმიტომ რომ ვინ მოაწერა ხელი გამოჩნდა რომ სწორედ იმ ძალებმა, რომლებმაც შემოიტანეს ქვეყანაში გათიშულობა და სიძულვილი სენა, ისინი არიან მთავარი ხელმომწერები და ხო და ის რა ქვია ვაშაძე, სისხლის სამართლის დამნაშავე ვაშაძე ლაპარაკობს რომ ის არის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ვარ მე. ეხლა მე იმედი მაქვს რომ ეს მხოლოდ მისი ფანტაზიებშია და მის ოცნებაში, მაგრამ ესე იგი ასეთი რამის წარმოდგენაც კი უკვე სამარცხვინოა ხო ქვეყნის კაცი, რომელიც ციხეში უნდა იჯდეს, იმიტომ რომ პირადად მე ვიცი მისი დანაშაულის არაერთი ფაქტი, ხო? ხო და ხაზარაძე მილიარდ 200 მილიონს ედავება საქართველოს საერთაშორისო არბიტრზე. არა, ეგ სხვა საკითხია ახლა, საქართველოსთან დავა ნიშნავს სახელმწიფოსთან დავას და ახლა სახელმწიფოსთან დავა ნიშნავს ჩვენთან დავას. რიგით მოქალაქე სახელმწიფო თუ მოქალაქეს მოექცა უსამართლოდ, მას აქვს უფლება რომ თავი და სტრასბურგის სასამართლო ეგ არის, სწორ იქაც იწერება ვიღაც პეტრიაშვილი საქართველოს წინააღმდეგ, ასე იწერება, იმიტომ რომ თავობა როცა მეორე მხარეს, ხო, მაგრამ ახლა ხო დეტალები არ ვარ ხაზარაძე მართალია თუ ყვანე, ეგ მე არ ვიცი და ფაქტია ეს. თავისთავად ეგ არაფერს არ ნიშნავს, მაგრამ ხაზარაძის შესახებ ბატონო, ხაზარაძის შესახებ მეტნაკლებად ყველა მიცის და ბატონო ვაშაძე რა თქმა უნდა გესწავლეთ ხაზარაძის შესახებ ახსენეთ და კაცი ამბობს მე ვარ აღმაშენებელი, სტრატეგია აღმაშენებელიო და არ ყვა თავისთავად აღმაშენებელი კი არა არის, ის რა ქვია კრიმინალია რომლის ადგილით ციხეშია რა პრემიერ-მინისტრი. ხო კარგით მაპატიეთ ისა, რა ვიცი ბატონებო თუ კიდევ ძანებთ რამეს. დღეს ხელისუფლებაში თუა მოსული ქართული ოცნება, ეს დამსახურება ნაციონალების და რაღამდე რომ არის მაგის დამსახურება, ამ ესენ ერთმანეთს ავსება, ხოლო ქართული ოცნების დამსახურება ნაციონალური კიდე გააცოცხლეს, ფაქტურად გააცოცხლეს ეს პარტია, რომელიც ამბობენ რომ ეს ხალხი ჩვენ გამოვყავს. სიმართლეში ეს ხალხი თურმე ეხლა მიტინგები რო იყო და გამოსულები იყო, მაგით ხალხი არ იყო, ბევრი იყო გულანტებული საქართველოს სიყვარულით გამოსული, რომ ზოგი შეცდომაში შეყვანილია თუ რითია თუ რა მიზნით გასულია იყო ხალხი სხვა მიზნით და ესენი ამბობენ რომ დღეს ეს ხალხი არის ჩვენი ამომრჩეველი, რომელიც მათ აქვთ პრეტენზია რომ იმუშავებენ. ეს რო არ იყოს ნაციონალური მოძრაობა ქართული ეწოდება ხელისუფლებაში არ იქნებოდა. ამიტომ გაგრძელდა ეს კოჰაბიტაცია და დღესაც მიდის კოჰაბიტაცია და პორტირება ერთმანეთის პარტიაში. მოდეთ შევხედოთ, რომ ქართული ოცნება რომ მოვიდა, რამდენი ნაციონალი იყო ისე თანამდებობებზე, ზოგი დაწინაურდა, ზოგი წერიკით იქ წავიდა. დღეს რა ხდება? დღეს ახლა ქართული ოცნები და პორტირება ხდება უკვე ნაციონალებში. გადაოსახელებ, გვარდასახელებ, თქვენც კარგად იცით, რომ როგორი პორტირება ხდება ერთმანეთთან, ერთმანეთს კარგად ცვლიან და ამით ერთმანეთს ავსებენ. ორივე უნდა წავიდეს. აი წავიდა გამსახურდეს პარტი გვალიმაგი და დამთავრდა იმ წუთში, ხო? როგორც ხელისუფლება შეიცვალა. შეიცვალა ხელისუფლება, შეურნალაზა მოქალაქეთა კავშირი გაქრა. ეს შეიცვალა, მაგრამ ისე ვარიან ერთმანეთთან ძალიან კარგად ჩახლა. ეს არის დევანდერი კრიზისის მიზეზი. ეხლა უყურეთ. ეხლა ორივე უნდა გაქრეს. დეპუტატებს ირჩევენ, ხო? იმიტომ ირჩევენ, რომ ხალხის ინტერესები დაეცვან პარლამენტში. როგორ დაიწყო ეს საპარლამენტო არჩევნები? გამოაცხადეს ბოიკოტი ოპოზიციამ. არ შევდივართ პარლამენტში, ძალიან კარგად გძლობდით ქართული ოცნება თავს. იყავით ბატონო გავეთ, ა თქვენ დაფინანსება, ა თქვენ თანხები, ხელფასები მიიღეთ ყველაფერს, ჩვენ აქ კარგად ამბობთ, თქვენ გავეთ იყავით. ჩვენიროთ გძლობთ თავს. დღესაც ჩვენიროთ გძლობთ. ხო. და ეს გადანაწილებული სპორტი ისე არის, რომ დაბალანსებულია. ამიტომ ორივე უნდა წავიდეს. ქართული ოცნების დიდი შეცდომა ის იყო, ორი პრეზიდენტი აერჩიეს
და ორივე მაცინაამდე გამოვიდა. ესე იგი, კადრები აქვს, თმა დიდი პრობლემა. კადრებს ვერ არჩევენ. რა თქმა უნდა. და თუ კადრები არ აკავებს, ესე პრემიერ-მინისტრები. ხო, ეს რამე მითხარით ერთი, რომელიც ვგავ ბიზინე ავანეშმა შეარჩია კარგად. ის არჩევს მონას, მონის ფუნქციება რა არის? გარკვეული პერიოდში ის მონას, როდი ვიდრე არის მონა, როცა შენი დამოკიდებ თუ ცოტა ოდნავ შეცვალე დამოკიდებულება, იგი ხდება ველური. და დაიწყებს მის ძინამდე ბორკლის ამსხვრევას. ბატონო, ბატონო, ოდეს შეხტია ხა ჩვენ დრო იწურება ჩვენ. ჩვენ დრო ალბათ საეთერო. ხო, საეთერო რა თქმა უნდა, სხვა. ჩვენ დრო იწყება. ღმერთმა დაიფარო. ჩვენ ესე მომწო ჩვენ დრო იწყება სწორედ რასაც ვამბობთ პროგრამა დაგვის პარლამენტის მემონია რასაც თქვენ ბძანეთ ბატონო თემურ, ის სწორედ აი ამ ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა არის სწორედ მაგ პრობლემების გადაჭრის საუკეთესო გზა. ეს ისე მგონია და რომ ჟილობა ჩვენ ბატონო ავთომ რომ ძანა რომ შეუძლებელიაო ხო მე ვეთანხმები რომ ძალიან რთულია მაგრამ ნუ ჩვენ ჩვენი უნდა ვეცადოთ ეგრეა პოლიტიკა ბრძოლაა და ესე იგი სწორედ შეუძლებელია და შევდოთ წესი და რიგი საბოლოო ჯამში იმ იდეებმა და იმ პოზიციამ უნდა გამოიმარჯოს რომელიც შეესაბამება ქვეყნის და ხალხის ინტერესებს ხო რა თქმა უნდა მე მოწყვეტილობა რაც დღეს გვაქვს და ის ორი რაღაცა ვიგინდარების ბანდის ერთმანეთთან კინკლაობა ეს უნდა დასრულდეს იმიტომ რომ ეს არ შეესაბამება ქვეყნის და ხალხის ინტერესებს ხო მე ბატონი მაგ შეარეგულირებს ალბათ ჩვენ მეთი 10 წუთი გვექნება შემოგვიერთება ახალე თუ როგორი იქნება და ამიტომ ორი და ის მაგრამ ვიდრე აქ არის ბატონი ავთანდილი. მან ერთი წინადადება ისროლა, რომელსაც მე უყურადღებოთ ავტოებ. მეცნიერება მხარეთ ვერასდროს ვერ იქცევა. დიახ. პირველი, ეს არ შეცდომა არ უნდა დაუშვათ. და მე მამ შეცდომას არ ამგონია, რომ საქართველოს შვილი მოუშვათ, რომ მეცნიერები შეიძლება მხარეთ იქცნენ. როდესაც დაჭirdებათ, მათ შეიძლება დაუპირისპირდნენ პარტიებს და დადგნენ ხალხის მხარეს. ეს დრო მოდის საქართველოში. ვისაც შეუძლია იმან შეიძლება იმით რომ ან ჩვენ ვერთიანდებით ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეით ხელანი ან მეცნიერებმა უნდა თქვან რომ ჩვენი მეცნიერება სწორედ იმაშია რომ ჩვენ უპირისპირდებით ყველას ვინც ებზვის ხალხის ინტერესებს მეცნიერება კი არ უპირისპირდება მეცნიერები იქნებიან ეს აი ამიტომ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ მე ყველა დონეზე დავიცავ იმ პრინციპს რომ არ შეიძლება ასე მასხრად აგდება ან განათლებული ადამიანების და ხმამაღლობალო ამბობ თუ ის თუ საქართველოში კანონმდებლობის მიხედვით მეცნიერები არიან კონსულტანტი, თავარი კონსულტანტი ქრია ხელისუფლების. თავისთავად აქ არის ელემენტი ჩადებული იმაში, რომ შენ ხელისუფლებას ურჩევ და ძალიან სერიოზული ხარ, მხარეთ ქცევის ელემენტი ამას ჩადებულია. თუ ხელი მეცნიერები იმას ურჩევთ ხელისუფლებას, რასაც ხელისუფლება აკეთებს, ვის უნდა ასეთ მეცნიერები? და თუ თქვენ მეცნიერები ურჩევთ და ხელისუფლება არაკეთებს, მაშინ ვის უნდა ასეთ ხელისუფლება? შეფასო მაყურებლებო, ვაგრძელებ ჩვენ საუბარს მიძღნილს მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეისადმი, რომელიც გაგვაცნობა ბატონმა თემურ შაშიაშვილმა, მე თქვენი მონამორჩილი გადაცემის წამყვანი ირაკლი მაჭავარიანი. ახლა სტუდიაში შემოგვიერთდნენ ქალბატონი ანა ძაძამია და ბატონი კობა ზარნაძე, რომლებმაც მოისმინეს ჩვენი წინა საუბარი და მე მინდა თქო თავიანთი მოსაზრებები გაგვაცნონ ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს იდეა პირველ რიგში იმიტომ რომ ეროვნულ იდეას ეფუძნება და ვხედავ იმის საუბარს რომ ხალხს რეალურად სურს ეროვნული სულისკვეთების გაღვივება. მე გუშინ გადაცემაში სტუმრად ყავდა ეროვნული გმირის შვილი თათია დანელია და ჯერ კიდევ მოდი შეტყობინებები, ხალხი მადლობას მიხდის იმის გამო, რომ ასეთი ახალგაზრდა გავაცანი მათ. ამით კი იმის თქმა მსურს, რომ აი სწორედ ასეთი სულისკვეთება, რაც ეროვნულია, აშკარად ჭირდება და ითხოვს ამას საზოგადოება ჩვენი მხრიდან. ამიტომ ჩემთვის ძალიან მისასალმებელი და პრიორიტეტულია მსგავსი საკითხების აქტუალიზება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ქალბატონო ანა, ბატონო კობა თქვენ რას გსვამთ? ვით ნამდვილად ყოველთვის ძალიან საპასუხისმგებლოა ისეთ ქართულ ტივით მაყურებელთან მიმართვა, რადგანაც ეს არის ტელევიზია, რომელიც სწორედ იმ სიღრმეებში შედის, რომელიც განსაკუთრებით მტკივნეული არ ერისათვის. დღესაც, როგორც ყოველთვის, ძალიან საჭირო მნიშვნელოვანი პრობლემა დაისვა. ატომი თემურის აზრი, რომელიც გამოიხატება იმაში, რომ შეიქმნას
ისეთი პარლამენტი, რომელიც ერის წარმომადგენელი იქნება და არა რიგითი პარტმუშაკი, ანუ ის აგრძელებს იმ დიდ ლამაზ თეორიას, რომელსაც საფუძველი ჩამოთვალდა დაუყარა, რომ პოლიტიკურ სივრცეში შემოვიდეს ერი, როგორც უმაღლესი კანონმდებელი, რომელმაც შეძლოს თავისი საკუთარი შემოქმედებითი პოტენციალის დაჯამება. რადგან სხვა შემთხვევაში ჩვენ სხვა შესაძლებლობები ამ მდგომარეობიდან, აი ამ კრიზისული სიტუაციიდან გამოსვლის არ აქვს. უკვე კრიტიკულ ზღვარს არემისული აქ უკვე ითქვა, თუ უკვე ალბათ გასაცნობელია სატირალი რო არ იყოს, სწორედ იმ მდგომარეობამდე მივედით, როდესაც ხელისუფლების სხვადასხვა შტო ერთმანეთს იმის მაგივრად, რომ ერთი კანონმდებლის ერის წინაშე პასუხისმგებელი იყოს, პასუხისმგებელი არის საკუთარი ვიწრო პარტიული ინტერესების მიმართ. ამდენად, აი ამ გზას ლოგიკა არ აქვს და ერთადერთი გამოსავალი დღეს თუკი ჩვენ იმ სამართლებრივი სისტემის შეცვლას, რომლის სამართლებრივი სისტემაში და ჩვენ ვართ, აი ამ სამართლებრივი სისტემაში შეუძლებელია დაიბადოს და ამოცნდეს ღირსეული ნაყოფი, რადგანაც ხედავთ, რომ თუ კი არ მოხდა რევოლუცია, თუ კი არ მოხდა დიდი რაღაცა დიდმასშტაბიანი გამოსვლა, ხელისუფლება თავის პოსტ არ ტოვებს. ანუ ყველა არჩევნები ნებისმიერი არჩევნებს იგებს ხელისუფლება, თუ კი რაღაც დიდი კატალიზმი არ მოხდა, ან რევოლუცია არ მოხდა, ან რაღაცა დიდი რევოლუციის შესადარი გამოსვლები არ მოხდა. ამდენად, ერთადერთი გამოსავალი აი ამ სიტუაციიდან, რომ გადავიდეს ერი აი ამ პარტიულ კლანური მართველობიდან ერობის იდეაზე, რომელიც ერთადერთი გამოსავალი არის დღევანდელი ქართული ყოფის, არის დღეს წარმოდგენილი წინადადება, რომ როგორც პოლიტიკურ, ისე ეკონომიკურ სივრცეში ერი შემოვიდეს როგორც მეპატრონი. ამდენად, ამ ალბათ არც აქვს აი აქ აი ამ წინადადებას რაიმე ალტერნატივა და ძნელია რაღაც რომელი მხრიდანაც არ უნდა მივუდგეთ, ყველა შემთხვევაში ერთი და იგივე აზრამდე მივდივართ. აი ისიც მეტად საინტერესოა, რომ დამოუკიდებლობის შემდეგ, როდესაც ჩატარდა პირველი თვითმმართველობის არჩევნები, სწორედ აი ამ ერთი გადაცემადი ხმის სისტემის პრინციპით ჩატარებული ეს არჩევნები, სწორედ ამჟღავი იყო ზეპარტიული არჩევნები თავისი შინაარსით და აი ამ სისტემა, რომ ცოცხლდება, ეს არ არის ამდენად შემოდის არა ისეთი საარჩევნო სისტემა, რომელიც უცნობია ქართული სივრცისათვის, რომელიც რაღაც ახალს ქმნით ისეც, არამედ ჩვენ ვაგრძელებთ იმ ღირებულს, რომელიც იყო. და იმ ღირებულზე დაждდება, სწორედ იმ თერდალეულთა ერობის იდეაზე, იმ პირველ იმ დამოუკიდებლობის აღიარების აქტის შემდეგ შექმნილ იმ ეროვნულ მუხტს აგრძელებს სწორედ ეს წინადადება და აუცილებლად მას სხვა ალტერნატივა არ აქვს. დიდი მადლობა ბატონო გოგა, ქალბატონო ანა, ხوار დავუმატებთ რამეს. აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ მე გახლავართ საქართველოს სტუდენტური პარლამენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და ყველაზე მეტად რაც მომწონს ამ იდეებს შორის, რასაც მოიცავს და გულისხმობს ქართული ერთობის დარბაზი, გახლავთ ის, რომ ის ყველას აერთიანებს, განურჩევლად იმისა, თუ რომელი პარტიის მომხრეა. და ეს ყველაზე ჰუმანური და დიპლომატიური მიდგომაა, რომელიც ყველაზე მეტად ჭირდება ამ ეტაპზე საქართველოს, იმიტომ რომ ერთიანობა შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი ქვეყნის გადარჩენა და ჩვენ სამშობლოს არაფერი არ აქვს ისეთი, რომ სხვა ქვეყნის მისაბაძი ჭირდეს რამე. თანამშრომლობა ყველა სახელმწიფოსთვის ჩემთვის მისაღებია, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვინმეს მიუბაძოთ და ჩვენი ფასეულობები და ღირებულებები დავკარგოთ, რომლითაც დღემდე მოვედით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია შევინარჩუნოთ ჩვენი სარწმუნოება, ტრადიციები და ერთად ვიბრძოლოთ ჩვენი სამშობლოს ნათელი მომავლის შესაქმნელად, რადგან ამის პოტენციალი საქართველოს ნამდვილად გააჩნია. დიდი მადლობა. მადლობა. ვიღეთ ყველა მოდეთ ეხ ბატონო ირაკლი. მე მინდა ვთქვა, რომ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ამ განწყობილ ამ ნაწილისთვის შემოვიტოვე, როგორც იტყვიან, არის არა მარტო ის ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა,
არამედ ის რომ თქვა სეპარტიული იყოს, რომ პარლამენტი არ ქონდეს პარტიული და ასე შემდეგ და პარტიები ცალკე მოვაწეოდნენ, ამავე დროს ხალხი ასამართლებს ხელისუფლებას, აი ეს უნდა მოვიდეს თავიდან ბოლომ დემოკრატიაში. ეს რაც თავი დროზე შევქმენით, ბატონი მინდია უგრე ხელიზე გავხდათ მისი ხელმძღვანელი, ევროპის სასამართლო მოიწონა, ითქვა რომ ეს არის უნიკალური იდეა. ამ პერიოდში ყველა პარტია, რომელიც კი იყო საქართველოში, უნდა გაანალიზდეს, ვინ რა კვალი დატოვა, ვინ რა გააკეთა, რა იყო პოზიტიური, რა იყო ნაკლოვანებები. ეს არ იქნება პარტიული განხილვა მარტო თუნდაც იმის გამო, რომ პარტიები აღარ იქნებიან ხელისუფლებაში და ამ შემთხვევაში იქნება, აი ამიტომ ეშინიათ ძალიან ბევრი რამის გამო. ეხლა მე შემაჯამებელი რაც მინდა ვთქვა, აი წავიკითხა მხოლოდ როცი თარიყოს, ეს არის წერილი, რომელიც ბიძინა ივანიშვილს და ესე იგი პარტიებს, რომლებიც მაშინ ნათელაშვილის იმაში იყვნენ შეკრებილები, ბატონმა ჯუმბერ კოპალიანმა, ცნობილმა მოღვაწე კაცმა და მეცნიერმა მიუტანა, გადაცა, აი როგორ მთავრდებოდა ეს წერილი, ჩამოყალიბებული იყო ყველაფერი, რაც ვისაუბრეთ. ბოლო ნაწილია მისი: გადავდოთ პირადი წენა, მეგობრებო, სიმდაბლით ავმაღლდეთ, გავიმარჯოთ საკუთარ ზე კი არა, გავიმარჯოთ სხვაზე კი არა, საკუთარ თავზე. დავაჯეროთ საკუთარი თავი იმაში, რომ ყველანი საჭირო ვართ ამ ქვეყნისთვის, რომ ჩვენ სამშობლოს ერთი ადამიანიც კი არ ხავს დასაკარგავი. თავარი წინას დამარცხება კი არა, არამედ ისაა, რომ უკეთესობისაკენ შეცვალო ხალხის და ქვეყნის ცხოვრება. ყველაფერი და მით უფრო წინას უარყოფა, უარყოფის გზა დამანგრეველია. ყველაფრის და მით უფრო წინას უარყოფის გზა დამანგრეველია. ყველა ხელისუფლებამ რაღაცის დატოვა კეთილი და პოზიტიური კვალი, რასაც აღიარება და დაფასება უნდა. ყველა ხელისუფლებაში იყვნენ და არიან სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები. პატივით უნდა ვეკიდებოდეთ. ყოველივე ამის უარყოფა დანაშაულიცაა და საკუთარი თავის უარყოფისაკენ მიმავალი გზა. თავისუფლება სიმართლეშია და ის არ არსებობს პასუხისმგებლობის გარეშე. არ შეიძლება ყველა მართალი ვიყოთ, ყველა კარგად მუშაობდეთ და ქვეყანა კი ასე ცხოვრობდეს. ეს წარმოუდგენელია და შესაბამისად ტყუილია. ტყუით ყველა, ვინც მივიჩნევთ, რომ ამბობთ სიმართლეს. სიმართლე კაცობრიობის გამოცდილებასთან, მეცნიერებასთან და მეცნიერულ ანალიზთანაა დაკავშირებული. მივენდოთ მეცნიერებს, მივენდოთ კაცობრიობის გამოცდილებას, მივენდოთ ჩვენს ისტორიას, ჩვენს უნდა დამთავრდეს ანონიმური და ერთპიროვნული გადაწყვეტილებების დრო და დაიწყოს სოლიდარული მოძრაობა ქვეყნის გადასარჩენად. გავერთიანდეთ არა ერთის ან ერთმანეთის წინააღმდეგ, არამედ სამშობლოსთვის. გადადგით ეს ნაბიჯი, ბატონო ბიძინა, და ყველა პარტიის თავმჯდომარეს ასე ეწერა. წარმოგიდგენიათ ვერა წერილი ეს, ესე მართლაც ეხლაც უკვე მიხარია, რომ მეცნიერებმა ასე წერილი დატოვეს და ბოლოში თარგმნებოდა ასე: გაერთიანდეთ არა ერთის ან ერთმანეთის წინააღმდეგ, არამედ სამშობლოსათვის. გადადგით ეს ნაბიჯი, ბატონო ბიძინა, დრო ამას ითხოვს, ისტორია ამას დააფასებს. აი ესაა ჩემთვის დღესაც. დიდი მადლობა ბატონო თემურ. მე ჯერ კიდევ შესვენებამდე მინდოდა პატარა რეპლიკა გამეკეთებინა. ვინმეს რო არ მოეჩვენოს, ახლა ჩვენ შეიძლება ბევრი სხვადასხვა ხალხი გვისმენს, რომელმაც ზოგმა უფრო კარგად იცის და უფრო კარგად არის გაცნობილი ამ იდეას, ზოგისთვის შეიძლება ეს პირველი შემთხვევა ამას რო ისმენს და ასეთი პათოსი რო თითქოს პარტიების წინააღმდეგ იყოს ეს მიმართული. აქ ლაპარაკია პარტიების გადასარჩენად. ხო, დიახ, აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ის, რომ ჩვენი პარტიული ცხოვრება და პარტიების, ასე ვთქვათ, მოქმედება აბსოლუტურად მოწყდა ქვეყნის და ხალხის ინტერესებს, აი ეს უფსკრული რომ დაიძრიოს და იმ სისტემაში, რაც თქვენ ჩამოაყალიბეთ, აი ამ ეროვნული თანხმობის პარლამენტის სახით, იქ პარტიებისთვის ძალიან სერიოზული ადგილი რჩება. ჯერ ერთი ამ სიების ინიცირება მათ და ეკისრებათ, არა? ხო, მეორე ის, რომ დამოუკიდებლად იმისგან მათი წევრი იქ იქნება თუ არ იქნება, ის თავისუფალი ტრიბუნა, რასაც ბრძანებ, ხო, იქ გამოსვლა და უნდა ეჯიბრონ არა იმაში, ვინ ვისთან რას, ასე ვთქვათ, ვის რაში ბრალს დაძდებს, ვინ რომელი გარედან ფინანსების დაკვეთას შეასრულებს და ასე შემდეგ, არამედ შეეჯიბრონ ხალხის ინტერესების უკეთესად გამოხატვაში. წარმოადგენონ კანონპროექტები, წარმოადგენონ რაღაცა იდეები ისეთი, რაც ქვეყნის და ხალხის
ცხოვრების გაუმჯობესება შემსახურება, ხო, ვინ უშვით ხელს რეალურად ცივილიზებულ სამყაროში პარტიების ფუნქცია ეგ არის სწორედ. აი ეს მაგალითი რომ მოვიტანე დანიური ისმეთქი სერიალის არა, ეგ არის განსხვავება, თორე იქაც არის პარტიებს შორის მიდიან ვაჭრობენ, აბა მხარი დამიჭირე და მე ამ მინისტრის პოსტს მოქცევისა, მაგრამ ყველანი ამოდიან ქვეყნის ინტერესებიდან და რომ არ ამოდიოდნენ ის დანიელი ამომრჩეველი იმათ არაპატიებს და ჩვენი ამომრჩეველი არ არის ამას მიჩვეული და თავის პროტესტს ძირითადად გამოხატავენ იმით რომ არჩევნებზე არ მოდიან. აი სტატისტიკაზე რომ ვილაპარაკე რომ იკლებს მუდამედ. ესე იგი უკმაყოფილება იზრდება და შედეგად ის მოაქ რომ ხალხი აკლდება არჩევნებს და მოდის ცოტა ხალხი და იმის გამო რომ თავის დროზე სააკაშვილმა შეცვალა ის კანონი საარჩევნო ის კვოტა მოხსნა, ხო? ადრე ხო იყო რომ 50%-ზე ნაკლები თუ მოვიდა ეს ჩაშლილად ითვლებოდა და თავიდანვე ჩა. ეხლა ერთი კაცი რომ მოვიდეს თან საქართველოში ისიც ჩატარებულად ითვლება და ბოლოს მივიღებთ იმას რომ პარლამენტი იქნება ასე თუ გაგრძელდა, ხო? ამაშია საქმე რომ ჩვენ არ გვინდა რომ ასე გაგრძელდეს. ასე თუ გაგრძელდა მივიღებთ სიტუაციას, როცა პარლამენტი იქნება არჩეული 5%-ის მიერ. 95% იჯდება სახლში და ეს 5%-იანი პარლამენტში იქნება კინკლავობა, აბა მე თუ მე და ამ დროს ვინ არის ეს ხალხი, ხო? ეს არის ხალხი, რომელსაც არანაირი ავტორიტეტი არ გააჩნია და ხალხის უმრავლესობის ხარდაჭერა არ გააჩნია. დღესაც უკვე მდგომარეობა აქვს. უკვე 9-ზე ნაკლები მოდის არჩევნებზე და მივა აბსოლუტურად კატასტროფული სტროფულ შედეგამდე. ამიტომ უნდა ეს უნდა შეჩერდეს. ვიდრე ბოლო წინადადებას უნდა ვიდრე ბოლო წინადადებას ვიდრე ბოლო წინადადებას იქნება ბატონოირები. ჩვენს კონცეფციაში ჩადებულია ჩვენ რომ მუშაობდით, მაზე ჩავდეთ ქართლის ცხოვრება. ჩავდეთ დავით აღმაშენებელი, ჩავდეთ ილია ჭავჭავაძე, ჩავდეთ იოანე პეტრიძის ფილოსოფიური მემკვიდრეობა, ნიკო ნიკოლაძის ეკონომიკური მემკვიდრეობა. დიმიტრი უზნაძის ფსიქოლოგიის ძალიან დიდი როგორც იტყვიარეს ვებერთელარამ, ილია ჭავჭავაძის ეროვნული იდეოლოგია. ჩავდეთ ის და გავიხარეთ, როცა გავაანალიზეთ ყველაფერი, მივხვდით რომ ამერიკის პრეზიდენტმა ტები რას ამბობდნენ, ნახეთ ამერიკა უპირველეს ყოვლისა, საიდან მოდის საქართველოდან, ხო? და ილია ჭავჭავაძის პერაფრაზი როგორ აქვს გაკეთებული, ყველა პრეზიდენტს მაგიდაზე როედო, ნუ კითხულობ რას გაძლევს ამერიკა, იკითხე რას აძლევ ამერიკას. დღეს დადგა საკითხი, ყარი პარტიებს ვეუბნებით. აი ეს დოკუმენტი რო გავიდეს, ასეთი პოლიტიკოსები ჭირდება, ნუ კითხულობ რას გაძლევს საქართველოს, იკითხე რას აძლევს საქართველოს. დიდი მადლობა ბატონო თემურ, რომ ეს შენიშნა. დავით აღმაშენებლის გამოყენების უფლება არ ქონდათ, იმიტომ რომ დავით აღმაშენებელი ყავს ვაშაძის სახით და რა. დარჩი მაგაზზე, დარჩი და აღმოჩნდება სხვა საუკუნეში. აა მე როგორ ვარ მაგაზზე, ეგ უკვე კარგით, დიდი მადლობა ბატონო ბატონო ანა, მადლობა ჩვენს მაყურებელს ყურადღებისათვის და ნუ დღეს ამით დავამთავრებთ.